ალეკო, ელისაშვილი არის ერთ-ერთი საუკეთესო თავმჯდომარე შეწყალების კომისიისა, როგორც კი შეიძლება ადამიანმა წარმოიდგინოს, იმიტომ რომ თავისი ჰუმანურობით, თავისი ადამიანების მიმართ დამოკიდებულებით, მისი მრწამსით ის არის სწორედ ზედ გამოჭრილი ადამიანი ამ თანამდებობისთვის. Და უნდა გითხრათ, რომ ამ დანიშნას ძალიან ბევრი ადამიანი შეხვდა დიდი სიხარულით და ამის შესახებ მე ქუჩაში უცნობი ადამიანები მეუბნებოდნენ. ალეკო ელისაშვილი ძალიან ღია არის იმისათვის, რომ მოქალაქებმა მას მიმართონ და მიღების პროცედურა მან იმდენად გაამარტივა, რომ ყველასთვის შესაძლებელია მასთან მოხდეს მიღებაზე. Და იმდენად მოეწონათ ადამიანებს მისი გულშემატკივრობა და ადამიანური დამოკიდებულება მათ ისტორიების მიმართ, რომ გაირკვა, რომ რამდენჯერმე მიდიან მასთან მიღებაზე და იმის გამო, რომ ალეკომ უარი თქვა სამსახურებრივ მანქანაზე და საზოგადოებრივი ტრანსპორტით სარგებლობს ან ფეხი დადის ქუჩაში, მიღების შემდეგ ეს მოქალაქები მასთან ერთად, როდესაც მეტროს ვაგონით მგზავრობენ, გაოცებულები უყურებენ და სულ კიდევ ერთხელ დარწმუნდნენ, ეს ნამდვილად ალეკო ელისაშვილია თუ არა, რომელიც მათთან ერთად გზავრობს ვაგონში. მე ვფიქრობ, რომ სწორედ ასეთი ადამიანები უნდა იყვნენ თვითმართველობის ორგანოებში, რომ ადამიანებმა იქ დაინახონ თავიანთი თანამოქალაქე. ასეთი ადამიანები თუ გახდებიან ჩვენი წარმომადგენლები თვითმართველობის არჩევით თანამდებობებზე, მე ვფიქრობ, რომ ეს სახელმწიფო გახდება ჩვენი. მე ვფიქრობ, რომ ადამიანები დაიჯერებენ, რომ ძალაუფლება ეკუთვნის ხალხს და ჩვენ მას ვანდობთ ჩვენს რჩეულებს. ის ყველას დაუგდებს კურს, ყველას მოსაზრებას გაითვალისწინებს, შეაჯერებს და მხოლოდ იმოქმედებს ჩვენს საუკეთესო ინტერესებში.